თუ ახლახანს დაიწყე ბიზნესი, უბრალოდ დაიწყე მიმოწერა ყველ ადამიანთან, ვინც ალაიქებს შენს ნებისმიერ პოსტს. ყოველი ლაიქი არის შენი მომავალი კლიენტი. ამას ქვია direct მარკეტინგი, ანუ პირდაპირი მარკეტინგი. როდესაც დამწყები ხარ, თავის დაფასების დრო არ გაქვს. ამიტომაც ყველას პირდაპირ უნდა აჯახო შენი შეთავაზება. გამოგიწერა ვინმე, მისწერე და შესთავაზა შენი ფასიანი სერვისი. დაალაიქეს პოსტი, მისწერე პირადში და შესთავაზა შენი ფასიანი სერვისი. გააზიარეს პოსტი, მისწერე პირადში და შესთავაზე მას ფასიანი სერვისი. იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა გაიგოს შენ შესახებ, გადაიღე ვიდეოები, დაწერე სტატუსები, ატვირთე სურათები, ჩაატარე პირდაპირი ეთერები. ისინი, ვინც მოიწონებენ ან რამენაირად მაინც ინტერაქციაში შევლენ შენს კონტენტთან, წამოიწყე მათთან საუბარი და მიიყვანე გაყიდვამდე. ყოველკვირეულად დადე 3 რილსი, 10 სტორი, დაწერე 3 სტატუსი და 1 პირდაპირი ეთერი მაინც. 90 დღის ჯამში უეჭველია ხოლ მინიმუმ 5000 ლარზე მაინც ყოველთვიურად. რომელ სფეროშიც არ უნდა იყო. თუ გაინტერესებს, როგორ იქნება გამყიდველი ვიდეო, რომელსაც ულიმიტოდ მოყავს პოტენციური კლიენტები შენს ბიზნესში, მომწერე პირადში და გავისაუბროთ.